მოგესალმებით ძვირფას ნებაყურებლებო, ეს არის Weasel News-ის ახალი გადაცემა საიდუმლო ინტერვიუები და ჩვენთან გადაცემაში იმყოფება ყოფილი კრიმინალი, რომელიც გამოსწორების გზას დაადგა და სამი შვილის მამა, მის ვინდენტობას არ გავამხელთ და უბრალოდ ინიციალებით მიმართავთ. მისი ინიციალებია MM. გამარჯობათ ბატონო M, როგორ ბრძანდებით? გამარჯობა თქვენ როგორ ახსნით? ძალიან კარგად, ძალიან კარგად. ორი სიტყვით, ან თუნდაც ნებავთ სამით. რომ მოგვიყვეთ თქვენი კრიმინალური წარსულის შესახებ, როგორც თქვენთვის მოსახერხებელი იქნება ზედმეტის გამოვლენის გარეშე. ძალიან ბნელი რა. ყველაფერი, ნარკოტიკი, პლასტიკური რაღაცა საოპერაციო ყიდიდით, короче, ყველაფერს რა. რითაც კი იშოვებოდა ფული რა. აჰა. კლაუდით, ხოცავთ, ყველაფერი მოკლედ რა. აჰა. თქვენი ორგანიზაცია გქონდათ? კი, კაცო, ჩემი ორგანიზაცია. და თქვენი ყავით ლიდერი? აბა. აჰა. და რამ გადაგაწყვეტინათ რომ ამ საქმიანობას შეშვებოდით? შვილები მყავს. მეუღლეც ყავთ თუ გაშვებთ? მეუღლე არ მადარდებს რა განვიჩი. აჰა, თქვენი შვილების გამო გადაწყვეტით რომ მათი უსაფრთხოებისთვის ალბათ, ხო? Yes. და დღეს როგორ შოულობ თულს გარაგში, რა საქმიანობთ? ფული მაგ დოხვია რა გარჩი. ხო, უზრუნველად რა, ანუ ფული მე არ მჭირდება, ეხა ვაფშე ამ მომენტისთვის და მთელი ცხოვრება მეყოფა ფული რა. ეს თქვენი კრიმინალური წარსულიდან არის გამოწვეული? კი, კაცო. და თქვენ რამე სინდისის კენჯნა ხომ არ გაწუხებთ რომ ამ გზით აგაქვთ მოპოვებული ეს? არა, მე არაფერს არ ვნანობ ცხოვრებაში რა. ყველაფერს ვსწავლობ შეცდომებზე რა. სახელმწიფო სტრუქტურებთან როგორი დამოკიდებულება გაქვთ? რას ფიქრობთ? LSPD-ზე? ზაღლებს სიკვდილი. ანუ უნდობლობით უყურებთ. აბა. რატომ რამე ისეთი გამოცდილება გაქვთ წარსულის? ზარცველები, короче, ხალხი იხოცება შიმშილით. ზარცველები ჩვეულებრივი. ძვირფასდან მაყურებლებო, ეს იყო ყოფილი კრიმინალი ბატონი MM, რომელიც თავის წარსულს არ დანობს, როგორც ხედავთ. Weasel News-ის დირექტორა არ ემხრობა მის პოზიციებს, რა თქმა უნდა, ეს არის პერსონალური აზრი. ბავშვებს მოუსწოდებთ, რომ სკოლაში დარჩეთ, სროლა შეიძლება საჭირო იყოს, მაგრამ მხოლოდ კანონის ფარგლებში. მადლობთ, კარგ გრძანდებოდეთ. დღეს ჩვენი სტუმარი საოცარ ამბებს მოგვიყვება, თუ როგორ მოახდინა მან ყოფილი კრიმინალობიდან თავის დაღწევა, გზის გამოსწორება და ახლა ისეთ საქმიანობას მიყვება, რომ არის ქალაქის სამსახურში. მის ვინაობას ჩვენ დღეს არ დავასახელებთ, უბრალოდ მივმართავთ მას ინიციალებით, რომელიც არის SY. გამარჯობათ ბატონო S, როგორ ბრძანდებით? გამარჯობათ, მადლობა, კარგად ვარ, თქვენ როგორ ბრძანდებით? ძალიან კარგად. მივესალმე მაყურებლებს. დიახ, მე დღეს მიხარია, რომ დღეს ჩვენ გვერდით იმყოფებით, ხართ ჯანმრთელი და ეს ადგილიც, როგორც ხედავთ ეკლესიაში ვართ, არ არის უბრალოდ და შემთხვევითობით არჩეული, ეს არის მონანიების ადგილი, ეს არის ახალი ცხოვრების დაწყების ადგილი და ბატონ ეს უკვე გამოვლილი აქვს და იგი მოგვიყვება თავის ისტორიას. ჯერ დავიწყოთ ბატონო ეს იმით, თუ როგორ მოხვდით კრაიმში, საიდან დაიწყო თქვენი ისტორია და რას საქმიანობდით კრაიმის ორგანიზაციაში? ვცდილობდი რომ დამეჭრი ადამიანები ფული გამომერთვიან, ანუ ფაქტობრივად შეცხოვრობდი რა, მთელი ცხოვრება, რადგან რავი, ხან LSPD პოლიცია, ყველა ზართულია რა, ზართული იყო შემთხვევით, რადგან ყოველთვის შიში დავდიოდი რა. კიდე ძალიან ბევრ ხალხს ვიტაცებდი რავი და მიჩვეულ ვიყავი ამ ცხოვრებას რა. მაგრამ არასასიამოვნო იყო ძალიან რა. და თქვენ ამ ხალხის შეშინების ხარჯზე, ხალხის უბედურების ხარჯზე აკეთებდით ფულს, ხო მეგრეა? დიახ, სამწუხაროა. და როდის მიხვდით, რა იყო თქვენს ცხოვრებაში საკრალური მომენტი, რამ გამოიწვია თქვენი ცხოვრების გზის ცვლილება, რომ ეს დანაშაულებები მოგენანიებინათ და ცხოვრების სწორ გზაზე დამდგარიყავით?
სიმართლე რომ გითხრათ, ძალიან ბევრი დავდიოდი ტაძარში ყოველთვის, რომ მეელოცა და მე ვფიქრობ, რომ ღმერთს დამიხვან ამ ყველაფერში რა. და თან აჰა. ძალიან ბევრი პოლიციელი თუ ანუ მნიშვნელობა აქვს ეს ანუ ეს ადამიანი, რომელიც ხალხს ეხმარება რა ყოველთვის. ძალიან ბევრს ვცნობდი ესეც და ეგენის დამიხვანი, რომ ესე რომ ვთქვათ, ანუ ეს გზა ამ გზისთვის გადამიხვიეს ყველგან გისმით? დიახ. თქვენ თუ ყავთ კიდევ მეგობრები კრაიმში, რომლებიც დარჩნენ და ჯერჯერობით ვერ დააღწიეს თავი ამ სენს ზოგი კი, ზოგი არის იგი. და თქვენ დღეს სრულიად ჩამოცილებული ხართ ამ საქმეს. დიახ, დიახ, სრულიად. ძალიან კარგი. როგორია ახალი ცხოვრება, შიშის გარეშე ცხოვრება და სწორი და პატიოსანი ცხოვრება, როგორია თქვენთვის დღეს? აი ამაზე მაგარი გზნობა არ არსებობს მართლა რა. რა აი ხალხს ახარებ და ანუ ეხმარები ადამიანებს. და მე ვფიქრობ ანუ არ გადავალ იმ კრაიმის თემაზე რა, რადგან ესე ცხოვრება არის, ესე ვთქვათ, ჩემი ცხოვრება ეს რა. როგორ ხედავთ ძვირფასო ტელემაყურებლებო? ეს ბატონი, რომელიც ძალიან დიდი ხანი იყო კრაიმში, ბევრს აშავებდა, ბევრი მოუკლავს, ბევრი გაუძარცვავს, ბევრი გაუბედურებია. მისთვისაც არსებობს ხსნა, რომელიც პირადად ბატონმა ესმა ეკლესიაში იპოვა და ცხოვრების გამოსწორება ზუსტად ამ ადგილიდან, სადაც ჩვენ ვდგავართ. ზუსტად ამ ადგილიდან დაიწყო. თქვენთვისაც არ არის გვიანი მეგობრებო, თუ ვინმე ხართ ჯერ კიდევ ისეთ სიტუაციაში, რომ ნანობთ თქვენ კრაიმში ყოფნას, არ გსურთ რომ ესეთი საქმე აკეთოთ, რომ სხვისი უბედურებით იშოვოთ ფული, არ შეგეშინდეთ. ბატონი ესის მაგალითი რომ გავითვალისწინოთ, ყოველთვის ჯობია პატიოსანი ცხოვრების გზა ავირჩიოთ და ბავშვებო, ტელემაყურებლებო, ძალიან გთხოვთ, თუ გაქვთ საშუალება ან ინფორმაცია თქვენს ოჯახის წევრებზე, რომლებიც ამ საქმიანობით არიან დაკავშირებული, უთხარით მას, გაუზიარეთ ჩვენი ვიდეო და დაანახეთ ერთი პატარა ფრაგმენტი თუ რაოდენ შეიძლება რომ ადამიანის ცხოვრება შეიცვალოს. დღესდღეობით სულ ეს იყო საიდუმლო ინტერვიუების პირველი სერია და ჩვენ მალე დაგიბრუნდებით. კარგად გრძანდებოდეთ.